მეზღვაურმა, რომელსაც სურს ასწდეს წყალქვეშა კლდებს, უნდა იცოდეს თუ სად არის ისინი. ჯორჯ ვაშინგტონი, ამერიკის შეერთებული შტატების პირველი პრეზიდენტი. ჩვენმა თამამად შეგვიძლია უწოდოთ დიდი ბიზნესის პიონერები. მათი ცხოვრების შესახებ არაერთი წიგნია დაწერილი, სახელები კი მსოფლიო ბიზნესის ისტორიაში შესული. პირველს ეძახდნენ ფინანსების ნაპოლეონს, მეორეს დეტროიტის პატრიარქს. ბიზნესის წარმოების მათეულ წესებს დღეს წამყვან ბიზნეს სკოლებში განიხილავენ. ეს არის ჯეისონ გულდის და ჰენრი ლილანდის დიდი ბიზნესი. რადიო პალიტრისა და პალიტატივის ეთერში მე ვარ გიორგი კალანდაძე. გამარჯობა. მას როგორ არ ეძახდნენ სიცოცხლეში ბარონ ყაჩაღს თუ ფინანსების ნაპოლეონს? აკრიტიკებდნენ ბიზნესის წარმოების დაუნდობელი მანერის გამო და ამავე დროს მოიხსენიებდნენ როგორც ყველა დროის ერთ-ერთ ყველაზე მდიდარ ამერიკელს. ჯეისონ ჯეი გულდი კარიერის დასაწყისში უაღრესად ღარიბი იყო. სიცოცხლის ბოლოს კი მისი ქონება 100 მილიონ დოლარს შეადგენდა. ჯეი გულდი 1836 წლის 27 მაისს ნიუ-იორკის შტატის დელავერის ოლქის ქალაქ როქსბურგში დაიბადა. მამამისი ჯონ ბარ გულდი წვრილი ფერმერი იყო, რომელიც ამერიკაში ინგლისიდან გადასახლდა. დედამისი მერი მორ გულდი შოტლანდიელი ემიგრანტების შთამომავალი გახლდათ. ჯეი თავდაპირველად მამამის ფერმის გაძღოლაში ეხმარებოდა. მის მოვალეობაში ძროხების საძოვარზე გადენა და მათი მოწვევა შედიოდა. ასე გრძელდებოდა წლები, სანამ ჯეის ცხოვრების ასეთი წესი არ მობეზრდა და მამა სასწავლებლად გაგზავნა არ მოსთხოვა. უფროს გულდს შვილის გადაწყვეტილება თავიდან არ მოეწონა და უარი ცოცხრა. მაგრამ შვილი კერკეტი კაკალი აღმოჩნდა და საბოლოოდ თავისიც გაიტანა. ჯეი გულდი ხობარტის აკადემიაში მიიღეს. სწავლის დროს ის დაინტერესდა ისეთი საგნებით, როგორიცაა კარტოგრაფია და მათემატიკა. სწავლის პარალელურად ჯეი მუშაობდა მდივნად ქალაქის მჭედლის მაღაზიაში. 1854 წელს 18 წლის ჯეიმ შეადგინა ნიუ-იორკის შტატის ოსტერის ოლქის რუკა. ორი წლის თავზე კი გამოსცა დელავერის ოლქის ისტორია, რომელზეც არაერთი წელი მუშაობდა. 1856 წელს ჯეი გულდმა თავი მზად ჩათვალა, რომ ბიზნესი დაეწყო. ამ მიზნით ის გაწევრიანდა პენსილვანიაში მდებარე ზედოკ პრატის ამხანაგობაში. ჯეი სურდა ტყავის დამუშავების ბიზნეს მოკიდებოდა. მალე მან ამხანაგობაში სხვა წილები იყიდა და მისი სრულუფლებიანი მესაკუთრე გახდა. ზოგიერთი ისტორიკოსი გულდის ბიოგრაფიის აღწერისას განსაკუთრებით გამოყოფს მის სიმამს, რომელმაც მომავალი მილიონერი იმ დროს განვითარებადი სარკინიგზო მიმოსვლით დააინტერესა. მან საკუთარ სიძეს შესთავაზა, ჩაიდო ინვესტიცია სარკინიგზო კომპანიაში. იმავე პერიოდში ჯეი გულდმა ფინანსისტი ჯეიმს ფისკო გაიცნო, რომელთან ერთადაც გაწევრიანდა ნიუ-იორკის პარტიაში თამანი ჰოლ, რომლის ხელმძღვანელიც უილიამ ტვიტი გახლდათ. თამანი ჰოლი წარმოადგენდა ნიუ-იორკში ამერიკის დემოკრატიული პარტიის პოლიტიკურ საზოგადოებას, რომელიც აკონტროლებდა კანდიდატების წარდგენის პროცესს მანჰეტენზე 1854 წლიდან 1924 წლამდე. თამანი ჰოლი 1799 წელს დაარსდა და სახელი ეწოდა ამერიკელების მიმართ მეგობრულად განწყობილი დელავერის ინდიელების ბელადის თამანენდის პატივსაცემად, რომელმაც თითქოს სამშვიდობო შეთანხმება გააფორმა ამერიკაში ინგლისის კოლონიების ადრეული ისტორიის ერთ-ერთ წამყვან პოლიტიკურ პირთან, უილიამ პენსთან. თავის წერილებში პენმა ბევრად გაუსრო საკუთარ დროს და მოუწოდა ყველა ინგლისელ კოლონიას გაერთიანებულიყვნენ ქვეყანაში, რომელიც შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატები გახდა. დემოკრატიული პრინციპები, რომელიც მან პენსილვანიის მთავრობის ჩარჩო დოკუმენტებში ჩამოაყალიბა, შთაგონება გახდა ამერიკის კონსტიტუციისთვის. სწორედ უილიამ ტვიდი დაეხმარა ჯეი გულდსა და ჯეიმს ფისკს ერი სარკინიგზო კომპანიის შესყიდვაში, რომლის ყიდვის სურვილიც ამერიკის კიდევ ერთ ლეგენდარულ მეწარმეს კორნელიუს ვანდერბილტს ჰქონდა. ზემოთხსენებულმა სამეულმა მიმართეს ყველანაირ კანონიერ თუ უკანონო გზას, რათა თავისი გაეტანათ. საქმე ისაა, რომ როგორც გულდი, ისე ვანდერბილტი დარწმუნებულები იყვნენ, რომ ერი სარკინიგზო კომპანია, რომელიც იმ დროისათვის ნაკლებად მიმზიდველი იყო ბიზნესისთვის, პერსპექტივაში დიდ მოგებას მოიტანდა. ვანდერბილტი, რომელიც ასევე შესულია ისტორიაში როგორც ამერიკის სარკინიგზო მეფე, უკვე ფლობდა ნიუ-იორკის ცენტრალურ სარკინიგზო კომპანიას. ერი სარკინიგზო მისთვის სამომავლოდ შეიძლებოდა კონკურენტი გამხდარიყო, ასევე ფიქრობდა ჯეი გულდიც. მან და მისმა პარტნიორებმა ძლიერი მეტოქი ჩამოსაშორებლად შემდეგი რამ მოიფიქრეს: უკანონოდ დაბეჭდეს ერი სარკინიგზის კომპანიის 50,000 აქცია და ბირჟაზე გაიტანეს გასაყიდად. როდესაც ნიუ-იორკის სასამართლომ მათი დაპატიმრება გადაწყვიტა, სამეულმა ნიუ-იორკისა და ნიუ-ჯერსის საკრებულოებს მიმართეს, რათა მათ დაეკანონებინათ ის, რაც ჯეი გულდმა მოიმოქმედა. საკრებულოს წევრები სამეულმა წინასწარ მოისყიდა. ამდენად გადაწყვეტილებაც ისეთი იქნა მიღებული, დამკვეთრო მსურდა. ჯეი გულდი ეგრეთწოდებული ერის ომიდან სარკინიგზო კომპანიის პრეზიდენტად და მთავარ აქციონერად გამოვიდა. 1871 წელს, როდესაც სასამართლოს სადამჯელო ხელი უილიამ ტვიტს შეეხო, მისთვის გირაო 8 მილიონი დოლარის ოდენობით ჯეი გულდმა გადაიხადა.
1869 წლის აგვისტოში ჯეი გულდმა და ჯეიმს ფისკმა დიდი ოდენობით ოქროს შესყიდვა დაიწყეს, რათა მოეხდინათ ბაზრის მონოპოლიზება. ამ გზით ისინი გეგმავდნენ ოქროს ფასის მატებას, რომელსაც თავის მხრივ ხორბლის გაძვირება მოხვებოდა. მათი პროგნოზით, ხორბლის გაძვირება ამერიკის დასავლეთ შტატებში მყოფ ფერმერებს სტიმულს მისცემდა მოწეული მარცვლეული გაეყიდათ. ხორბლის აღმოსავლეთ სანაპიროებზე გადმოსატანად გაიზრდებოდა ტვირთბრუნვარ რკინიგზაზე, რომელიც გულს, ფისკს და ტვირთს ეკუთვნოდა. კიდევ ერთი ვერსიით კი დოლარის დევალვაციის შედეგად სტიმული მიეცემოდა ამერიკული ხორბლის გაყიდვას ევროპაში. თანამედროვეები აღნიშნულ სტრატეგიას გულდის ნაპოლეონისებურ გეგმას უწოდებდნენ, რომელსაც ამერიკის პრეზიდენტის გრანტის გარემოსვის მხარდაჭერა ჰქონდა. კერძოდ ამ საქმეში ამერიკის პირველი პირის ქვისლი აბელ კორბინიც მონაწილეობდა. მისი მეუღლე ვირჯინია ამერიკის პირველი ლედის ჯულია გრანტის ღვიძლით დაგახლდათ. ეს მხარდაჭერა ბუნებრივია უფასო არ ყოფილა. ჯეი გულდმა ასევე გაუწია ლობირება მისი ერთ-ერთი ტოპ მენეჯერის გადამდგარი გენერლის დენიელ ბატერფილდის დანიშვნას ამერიკის ხაზინის უფროსის მოადგილის პოსტზე. კორბინმა და ბატერფილდმა დაარწმუნეს პრეზიდენტი გრანტი, რომ მას მიეცა მითითება ამერიკის მთავარი ხაზინადარისათვის. არ გაიყიდა ოქრო ბაზარზე არანაირი გარემოებების მიუხედავად. ჯეი გულდმა ამ საქმეში 7 მილიონი დოლარი ჩადო, რამაც პირველი ვეთხის ოქრო 40%-ით გააძვირა. ეს მოხდა 1869 წლის 2 სექტემბერს. თავდაპირველად გულდმა იყიდა 1.5 მილიონი დოლარის, შემდეგ 7 მილიონი დოლარის და მომდევნო დღეს 8 მილიონი დოლარის ღირებულების ოქრო. ფასებმა ელვის სისწრაფით მოიმატა. თუ კი აგვისტოში უნცია ოქრო 34 დოლარი ღირდა, იმავე წლის 23 სექტემბერს მან 154 დოლარი შეადგინა. ერთი ვერსიით პრეზიდენტი გრანტი დაეჭვა იმ ფაქტმა, რომ მისი ქვისლი ადრე გულგრილი ფინანსების მიმართ მოულოდნელად ამ საკითხით ზედმეტად დაინტერესდა. მეორე ვერსიის თანახმად პრეზიდენტს ხელთ ჩაუვარდა აბელ კორბინის ზედმეტად გულღია წერილი მეუღლისადმი, სადაც საუბარი იყო საფინანსო სპეკულაციის არსზე. ასე თუ ისე პრეზიდენტის უშუალო მითითების საფუძველზე ფედერალურმა ხაზინამ ბაზარზე სტაბილიზაციის მიზნით ოქროს დამატებითი რაოდენობა გამოიტანა გასაყიდად. ამ დროისათვის ოქროს კურსი 65%-ით იყო გაზრდილი. ეს იყო 1869 წლის 24 სექტემბერი, პარასკევი. ამ დღეს ხაზინამ 4 მილიონი დოლარის ღირებულების ოქრო გაყიდა. ერთი წუთის განმავლობაში ოქროს ფასი რამდენჯერმე დაეცა. გაკოტრების წინაშე აღმოჩნდა 150 საბროკერო სახლი. ბევრი მათგანი მომავალში ბაზრიდან საერთოდ გავიდა. ეგრეთ წოდებული შავი პარასკევიდან ერთი კვირის თავზე ოქროთი ვაჭრობა შეწყდა. ამბობენ, რომ ეს მოვლენები გახდა 1870-იანი წლების ეკონომიკური ვარდნის საფუძველი. ჯეი გულდმა ამ აფიორიდან არაფერი დაკარგა. პირიქით, მისმა პირადმა მოგებამ 3 მილიონი დოლარი შეადგინა. მან მოასწროდა ოქრო შავ პარასკევამდე ერთი დღით ადრე გაყიდა. გულდის წინააღმდეგ არაერთი სასამართლო სარჩელი აღიძრა. ერთხელ კი ის კინაღამ ლინჩის წესით გაასამართლეს, როდესაც ქუჩაში მიდიოდა. 1872 წელს გულდმა დატოვა როგორც ბირჟა, ისე რკინიგზა. იმავე წელს მისი ბიზნეს პარტნიორი ჯეიმს ფისკი ყოფილი მეგობარი ქალი საყვარელმა მოკლა. დღემდე ითვლება, რომ ეს დანაშაული ეგრეთ წოდებულ შავ პარასკევთან პირდაპირ კავშირში არ ყოფილა. ერთადერთი, ვინც ამ მოვლენების შედეგად სამსახური დაკარგა, ჯეი გულდის მიერ ხაზინის უფროსის მოადგილედ დასმული დენიერ ბატერფილდი გახლდათ. არ დაზარალდა არც პრეზიდენტ გრანტის რეპუტაცია, მეტიც მისი პორტრეტი დღეს ამერიკის 50 დოლარიან ბანკნოტზეა გამოსახული. სამეულის მიერ დაწყებულმა მანიპულაციებმა ფინანსური პანიკა გამოიწვია ნიუ-იორკის ბირჟაზე და ეს დღე ისტორიაში შევიდა როგორც 1869 წლის 24 სექტემბრის შავი პარასკევი. ამ მოვლენებმა გაზარდა ჯეი გულდის როგორც ფინანსური გენიოსის იმიჯი, ბოლოს და ბოლოს მან შეძლო ემართა საბაზრო ფასები პირველადი მოთხოვნების პროდუქციაზე. მადაჭამაში მოდიცოდა 1873 წელს ჯეი გულდმა ერის სარკინიგზო კომპანიის ერთპიროვნული მმართველობა გადაწყვიტა. ამისით მან მოისყიდა ეგრეთ წოდებული ლორდი გორდონ გორდონი 1 მილიონ დოლარად, თუმცა ერთი თაღლითი მეორემ გადააგდო. ალბმა ლორდმა ჯეი გულდის მილიონი დოლარი გაიტაცა და კანადაში გაიქცა. იქაური მთავრობა კი დაარწმუნა, რომ სხვერპლი იყო და ამერიკიდან სწორედ ჯეი გულდს გაიქცა. გულდმა კანადის მთავრობასთან მოლაპარაკება გამართა თაღლითი ლორდის ამერიკის მართლმსაჯულებისთვის გადაცემის მოთხოვნით, თუმცა ამაოდ. ამის შემდეგ ჯეი გულდმა მისმა პარტნიორებმა, რომელთა შორისაც მინესოტას შტატის 2 მომავალი გუბერნატორი და კონგრესის 3 ასევე მომავალი წევრიც იყვნენ, გორდონ გორდონის გადაწება დაგეგმეს. ეს აქცია წარმატებული გამოდგა, თუმცა გამტაცებლების ჯგუფი ჩრდილო-დასავლეთის ცხენოსან და პოლიციამ დააკავა მანამ, სანამ მათ კანადა-ამერიკის საზღვარი გადალახეს. გამტაცებლების სატუსახოში ჩასვეს და მათ გირაოს გადახდაზეც უარი ეთქვათ. აღნიშნულმა ინციდენტმა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და კანადას შორის საერთაშორისო სკანდალი გამოიწვია. მას შემდეგ, რაც მინესოტას გუბერნატორმა ორეის ოსტინმა შეიტყო მომხდარის შესახებ, დაუყოვნებლივ მოსთხოვა კანადის მთავრობას დაკავებულების გაშვება და შტატის სამხედრო ქვედანაყოფები მზადყოფნაში მოეყვანა.
მინესოტას 1000-მდე მცხოვრები მოხალისედ გამოცხადდა კანადაში სამხედრო შეჭრის მიზნით, თუმცა ვითარება უფრო მეტად აღარ დაძაბულა, რადგან კანადის მხარესთან გამართული მოლაპარაკების შემდეგ გამტაცებლები გირაოს გადახდის შემდეგ გაათავისუფლეს. ჯეი გულდი დარწმუნდა, რომ ერის სარკინიგზო კომპანიის ერთპიროვნული მფლობელი ვერ გახდებოდა. ამიტომ ზერა ეგრეთ წოდებულ შუა დასავლეთს მიაპყრობდა ამ რეგიონში გამავალი სარკინიგზო სისტემის შესყიდვას მიჰყო ხელი. Man ორი კომპანია დააარსა. 1880 წლისათვის ჯეი გულდი სრულად აკონტროლებდა 10000 მილის, ანუ დაახლოებით 16000 კილომეტრის სიგრძის სარკინიგზო მაგისტრალს, რაც ამერიკის იმდროინდელი რკინიგზის 1/10-ს შეადგენდა. თუმცა 1883 წელს ჯეი გულდს მოუწია თავისი კომპანიის Union Pacific-თან გამომშვიდობა, რადგან ფედერალურ მთავრობასთან კონფლიქტი მოუვიდა. 1881 წელს ჯეი გულდმა იყიდა სატელეგრაფო კომპანია Western Union-ის საკონტროლო პაკეტი. იმავე წელს ის გახდა ნიუ-იორკის მეტროპოლიტენის მფლობელი. 1886 წელს სარკინიგზო კომპანიების მუშების დიდი გაფიცვის დროს ჯეი გულდი დაკავებული იყო იმით, რომ ქირაობდა შტრეიხბრეხერებს, ხალხს, რომლებიც გაფიცულების მოთხოვნებს არ იზიარებდნენ და კომპანიის მფლობელთა ინტერესებს ატარებდნენ. ამავე პერიოდში ჯეი გულდმა წარმოსკვა თავისი ცნობილი ფრაზა: „მე შემიძლია დავიქირავა მუშათა კლასის ნახევარი იმისთვის, რომ მათ მეორე ნახევარი გაანადგურონ.“ როგორც სიცოცხლეში, ესე მის შემდეგ, ჯეისონ გულდი მიჩნეულია როგორც 19 საუკუნის ყველაზე არაკეთილ სინდისიერი ბიზნესმენი. მთელი თავისი სიცოცხლის მანძილზე ის არწმუნებდა კონკურენტებს, რომ მისი ბიზნესი კრახის ზღვარზე იყო, რათა ვითარება თავის სასარგებლოდ მოებრუნებინა. სხვათაშორის, გულდი ერთ-ერთი პირველი იყო ამერიკაში, რომელმაც თავი გაკოტრებულად გამოაცხადა. სინამდვილეში კი ეს იყო მხოლოდ მისი სტრატეგიული მანევრი. რაც შეეხება მის პირად ცხოვრებას, ჯეისონ გულდი ერთხელ იყო დაქორწინებული და 6 შვილი ჰყავდა. სწორედ მათ მიიღეს მემკვიდრეობად $72 მილიონი. ჯეი გულდი 1892 წლის 2 დეკემბერს გარდაიცვალა. მის შესახებ ამბობდნენ, რომ მისი შეხება სიკვდილივით იყო. ამის მიუხედავად, ჯეი გულდი სამართლიანად მიიჩნევა ამერიკის და არა მხოლოდ ამერიკის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ბიზნესმენად. რეკლამის შემდეგ ვისაუბრეთ ადამიანზე, რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა ამერიკული ავტოწარმოების განვითარებაში, თუმცა კარიერის დასასრულს მას იძულებით მოხვდა იმ ბიზნესის დატოვება, რომელიც თავად შექმნა.